श्री ईशोपनिषदि मंत्र 12 Andantam apranishan jiyaisam bhusimubhasadet Tathabhoya ivadegamoya usambhutyagam radaha Isini, vinc taqvans tsemen nakhivar gmerteps, ugunurebis ugunet shein tkmevian, kholo uaresi beti moelit absolutis taqvanis tsemlebs. Ganmarteba. Sanskritული სიტყვა ასამბჰუტი აღნიშნავს მას, ვინც დამოუკიდებელი არ არის. ღვთების აბსოლუტური პიროვნება არის სამბჰუტი, ანუ აბსოლუტურად დამოუკიდებელი. ბაგავად გიტაში 10:2 აბსოლუტური პიროვნება შრი კრიშნა ასე აღწერს საკუთარ თავს. მე ვარ უზენაესი მიზეზი იმ ძალებისა, რომლებიც ნახევარ ღმერთებს, დიად ბრძენთა და მისტიკოსებს აქვს მინიჭებული. და რადგან მათი ძალები შეზღუდულია, ძალიან უჭირთ იმის გაგება, თუ როგორ ვლინდები მე, ჩემი შინაგანი ენერგიის დახმარებით, ადამიანის სახით. მთელი ფილოსოფოსები და დიადი რიშები, ან მისტიკოსები, მწირი გონებრივი ძალით ცდილობენ აბსოლუტის ფარდობითი რეალობისაგან გამოყოფას. მაგრამ ამით, ისინი მხოლოდ ფარდობითობის უარყოფის დონეს თუ მიაღწევენ, ისე რომ შეუცნობელი დარჩებათ აბსოლუტის რაიმე დადებითი ნიშანი. აბსოლუტის დახასიათება უარყოფის გზით არასრული კონცეფციაა. ამ გზით ადამიანს შემდეგი მოსაზრება უყალიბდება. აბსოლუტი უნდა იყოს უფორმო და თვისებებს მოკლებული. ეს უარყოფა სხვა არაფერია, თუ არა ფარდობითი ფორმები და თვისებები, აღებული მინუსის ნიშნით. ამიტომ ეს კონცეფცია თავად არის ფარდობითი. აბსოლუტის შესახებ ასეთი შეხედულებით ცოცხალმა არსებამ, საუკეთესო შემთხვევაში შეიძლება ღმერთის უპიროვნო გამოსხივებას, ბრაჰმანს მიაღწიოს. მაგრამ მისი დახმარებით ფაგავანის, ღმრთეების პიროვნების გაგების საფეხურამდე ვეღარ ამაღლდება. ასეთმა სპეკულაციურმა მოაზროვნეებმა არიციან, რომ კრიშნა ღმრთეების აბსოლუტური პიროვნებაა, ხოლო უპიროვნო ბრაჰმანი მისი ტრანსცენდენტული სხეულის თვალის მომჭრელი გამოსხივება, რაც შეეხება პარამატმას, ანუ ზესულს. იგი უფლის ყოვლის გამჭოლ გამოვლინებას წარმოადგენს. მათ არიციან, რომ კრიშნას მარადიული ფორმა აქვს, რომელიც მარადიული ნეტარებისა და ცოდნის ტრანსცენდენტური თვისებებით ხასიათდება. უფალს დაქვემდებარებულ ნახევარღმერთებსა და დიად ბრძენთ, შეცდომით მიაჩნიათ იგი ერთ-ერთ ძლივამოსილ ნახევარღმერთად, ხოლო ბრაჰმანის ნათება აბსოლუტურ ჭეშმარიტებად. მაგრამ წრფელი გულით კრიშნასადმი მინდობილ ერთგულებს შეუძლიათ იმის გაცნობიერება, რომ იგი აბსოლუტური პიროვნება და რომ ყველაფერი მხოლოდ მისგან მომდინარეობს. ასეთი ერთგულები მუდამ სიყვარულით ემსახურებიან კრიშნას, ყოველივე არსებულის პირველ წყაროს. ბაგავად გიტაში 7:20 ნათქვამია ისიც, რომ გრძნობათა დაკმაყოფილების ძლიერი წადილით შეპყრობილი და თავგზაბნეული ხალხი თაყვანს სცემს ნახევარღმერთებს თავიანთი პრობლემების დროებით მოგვარების მიზნით. რომელიმე ნახევარღმერთის წყალობით გარკვეული სირთულისაგან დროებითი შვების მიღება ნაკლებად გონიერი ხალხის მოთხოვნილებაა. ცოცხალი არსება მატერიალური ყოფიერების ლაბირინთშია ჩაკარგული. სწორედ აქედან უნდა განთავისუფლდეს იგი, რათა სამუდამო შვება ჰპოვოს სულიერ საფეხურზე, სადაც მარადიული ნეტარება, უკვდავება და ჭეშმარიტი ცოდნაა. ბაგავად გიტაში 7:13 ნათქვამია, რომ ნახევარღმერთთა დაყვანის მცემლებს შეუძლიათ ნახევარღმერთთა პლანეტებზე მოხვედრა. თვარის დაყვანის მცემლებს თვარეზე, მზის დაყვანის მცემლებს მზეზე და ასე შემდეგ. თანამედროვე მეცნიერები მთვარეზე გაფრენას კოსმოსური ხომალდებით ცდილობენ, რაც ახალი მცდელობა არ არის. განვითარებული ცნობიერების მქონე ადამიანს ბუნებრივი მიდრეკილება აქვს იმოგზაუროს კოსმოსში და მიაღწიოს სხვა პლანეტებს, ან ხელოვნური თანამგზავრებით, ან მისტიკური ძალებით, ან და პლანეტების განმგებელი ღვთაებების თაყვანისცემით. ვედურ წმინდა წერილებში ნათქვამია, რომ სხვა პლანეტებამდე მიღწევა შეიძლება ზემოაღნიშნული სამი გზიდან ნებისმიერით, უპირატესად კი რომელიმე პლანეტის განმგებელი ნახევარღმერთის თაყვანისცემით. მაგრამ ეს პლანეტები დროებითი საცხოვრისია. მარადიული პლანეტები მხოლოდ სულიერ ზეცაზე განლაგებული ვაიკუნთებია, სადაც თავად ღმრთეების პიროვნება მეუფებს. ბაგავად გიტა ამას ასე ადასტურებს: აბრაჰმა ბურჰანალ ლოკა პუნარავარტი ნორჯუნა მამ უპეტია თუ კაუნტეია პუნარჯანმა ნავიდიადე. თარგმანი: ცოცხალმა არსებამ უმაღლეს პლანეტა ბრაჰმალოკასაც რომ მიაღწიოს, მაინც უკან დაბრუნება მოუწევს, მაგრამ თუ ვინმე ჩემამდე მოაღწევს სულიერ სამყაროში.
ო კუნტის შვილო, მას კვლავ დაბადება არ უწერია. შრიშოპანიშადი გვასწავლის, რომ ცოცხალი არსება ვერ გასცდება სამყაროს უბნელეს მხარეებს, მიუხედავად იმისა, რა საშუალებითაც უნდა იხეტიალოს მატერიალურ პლანეტებს შორის. მთელი მატერიალური სამყარო გიგანტური მატერიალური ელემენტებით არის შემოგარცული, ისევე, როგორც წვენით ნახევრად სავსე ქოქოსის კაკალი. რადგან ეს გარსი მკურევია და სინათლეს არ ატარებს, სამყაროში უკუნეთი სიბნელე ისადგურებს და მისგასა ფანტად, სამყაროს შიგნით საჭიროა მნათობი პლანეტები, როგორიცაა მზედა მთვარე. სამყაროს გარედან არტყია ბრაჰმა ჯიოტის უსასრულო სივრცე, რომელიც უთვალავი ვაიკუნთითაა სავსე. ბრაჰმა ჯიოტში უდიდესი და უმაღლესი პლანეტა კრიშნალოკა, ანუ გოლოკა ვრინდავანია, სადაც თავად მრთაების პიროვნება შრი კრიშნას უფევს, თავის მარადიულ თანამგზავრებთან ერთად. იგი არასოდეს ტოვებს კრიშნალოკას და ამავე დროს იმყოფება ყველგან, მთელ მატერიალურ თუ სულიერ კოსმიურ გამოვლინებებში. ეს ფაქტი ახსნილია შრი შოპანიშადის მეოთხე მანტრაში. უფალი მზის მსგავსად ყველგან არის. ადამიანმა კოსმოსში უდიდესი სიჩქარით მოგზაურობა რომ შეძლოს, მის თვალსაჩინო მზე მაინც მოხვდება, მიუხედავად იმისა, რომ მზე თავის უცვლელ ორბიტას არ სცილდება. ვედური ასტროლოგიის მიხედვით მზე თავის ორბიტაზე მოძრაობს. ცხოვრებისეული პრობლემები მთვარეზე მოგზაურობით არ გადაიჭრება. მრავალი ადამიანი მხოლოდ სახელისა და დიდებისათვის ხდება რელიგიური მოღვაწე. სინამდვილეში ცრუ მორწმუნეებს არ სურთან სამყაროდან თავის დაღწევა და სულიერ სამყაროში დაბრუნება. მათი მიზანია მხოლოდ ის, რომ უფლის თაყვანისმცემლის სახელს ამფარებულებმა მატერიალურ სამყაროში თავიანთი მოპოვებული მდგომარეობა შეინარჩუნონ. ათეისტებიცა და იმპერსონალისტებიც ქადაგებენ რა ათეიზმის კულტს, ჯოჯოხეთისკენ მიუძღვებიან ასეთ ფსევდო რელიგიურ პირებს. ათეისტები პირდაპირ უარყოფენ ღმრთების პიროვნების არსებობას. იმპერსონალისტები კი უზენაესი უფლის უპიროვნო ასპექტის ქადაგებით ხელს უწყობენ ღვთის უარმყოფელთ. აქამდე შრი შოპანიშადში ერთი მანტრაც არ შეგხვდრია, რომელშიც მღრთეების უზენაესი პიროვნების არსებობა იყოს უარყოფილი. ნათქვამია, რომ უფალი ყველაზე სწრაფად დარბის. ისინი, ვინც სხვა პლანეტებზე გარბიან, უთუოდ პიროვნებები არიან, და თუ უფალი ყველაზე სწრაფად დარბის, მას რატომ უნდა მივიჩნიოდ იგი უპიროვნოდ? უზენაეს უფალზე იმპერსონალისტური შეხედულება უგუნურების ერთ-ერთი ფორმაა, რომელიც აბსოლუტური ჭეშმარიტების არასრულყოფილი ხედვით არის გამოწვეული. უგუნური რელიგიური მოღვაწენი და თვითმარქვია ინკარნაციები, რომლებიც დაუფარავად არღვევენ ვედურ დანაწესებს, გზაკვალს ურევენ თავიანთ მიმდევრებს, ამიტომაც მათთვის გამზადებულია სამყაროს წყვდიადით მოცული მხარეები. როგორც წესი, იმპერსონალისტები ღმერთის ინკარნაციებად აცხადებენ თავს იმ უგუნურთა წინაშე, რომელთაც წარმოდგენა არ აქვთ ვედურ სიბრძნეზე. თუ ასეთ ბრიყვებს საერთოდ რაიმე ცოდნა აქვთ, ის უფრო სახიფათო ხდება მათ ხელში, ვიდრე თავად უმეცრება. ასეთი იმპერსონალისტები ნახევარ ღმერთებსაც კი არ ეთაყვანებიან სწორად, წმინდა წერილების მითითებათა მიხედვით. წმინდა წერილებში მითითებულია გარკვეულ ვითარებებში ნახევარ ღმერთების თაყვანისცემა, მაგრამ ამავე დროს იქვეა ნათქვამი, რომ არ არსებობს ამის აუცილებლობა. ბაგავად გიტაში 7:23 გარკვეულთა ნათქვამი, რომ ნახევარ ღმერთსა თაყვანისცემის შედეგები წარმავალია. მთელი მატერიალური სამყარო არამარადიულია, ამიტომ ყველაფერი, რასაც მატერიალური ყოფიერების უკუნეთში მივაღწევთ, არამარადიული იქნება. პრობლემა ისაა, როგორ მივაღწიოთ ჭეშმარიტ, მარადიულ სიცოცხლეს. უფალი ადასტურებს, რომ ის, ვინც მასთან მიაღწევს ერთგული მსახურებით, რაც ღმრთეების პიროვნებასთან მიახლოების ერთადერთი გზაა, იგი სამუდამოდ თავისუფლდება დაბადება სიკვდილის ტყვეობიდან. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, განთავისუფლება, ანუ მატერიის კლანჭებიდან თავის დაღწევა, მთლიანად ცოდნასა და განჯაჭულობა განდგომაზეა დაფუძნებული. ფსევდო რელიგიური ადამიანები არც ჭეშმარიტ ცოდნას ფლობენ და არც მატერიალურ საქმიანობებს ამბობენ უარს. მათი უმრავლესობა ოქროს ბორკილებ დადებული გააგრძელებს მატერიალურ ტყვეობაში ცხოვრებას. კაცთმოყვარეობისა და ქველმოქმედების სახელს ამოფარებულები ცდილობენ ამ ყველაფრის რელიგიური პრინციპების დაცვად წარმოჩენას და თავიანთი რელიგიურობის საჩვენებლად ერთგულ მსახურებასაც აღასრულებენ, მაგრამ არც უზნეოს აქციელზე იხევენ უკან. მიუხედავად ამისა, ხალხში სულიერ მოძღვრებად და უფლის ერთგულებად ასაღებენ თავს. სინამდვილეში, რელიგიურ პრინციპთა ეს დამრღვევები პატივს არ სცემენ აჩარიების ავტორიტეტს, ურღოვი მოწაფრეობივი თანმიმდევრობის ჭეშმარიტ სულიერ მოძღვრებს. ხალხის თვალისასახოვად ისინი საკუთარ თავს აჩარიებს უწოდებენ, მაგრამ აჩარიასათვის სავადებულო ელემენტარულ წესებსაც კი არისავენ. ეს არ ამზადები,
საზოგადოების ყველაზე სახიფათო წევრები. თავისუფლად აგრძელებენ თავიანთ საქმიანობას იმის გამო, რომ არ არსებობს რელიგიური ხელისუფლება და სახელმწიფო კანონმდებლობა არ ითვალისწინებს სასჯელს მსგავსი მოღვაწეობისათვის. მაგრამ სად გაექცევიან კანონებს უზენაესისას, რომელიც გარკვეულ თამბობს ბაგავად გიტაში და ქუსმეტი 19:20. რელიგიის მქადაგებელთა სახეს ამოფარებული ეს შურით სავსე დემონები ჯოჯოხეთის უკუნეთში ჩაინთქმევიან. სრი შოპანის შაჩი დადასტურებულია, რომ სულიერი მასწავლებლის როლის შესრულების შემდეგ, რასაც ისინი მხოლოდ საკუთარ გრძნობათა დაკმაყოფილებისათვის მიმართავენ, სამყაროს უსაზარელ ადგილებში მოხვდებიან.